ან ვისაც არ მოგწონს ასე დაშლილი უჯრები და მოგწონს მთლიანი ფასადი, მე ეს ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ეს რაღაცა, ანუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ზედმეტია, ბევრია, არიან ვიღაცები პირიქით რომ მოწონთ. სიახლე აქვს FGV-ს, რომელიც ძალიან მალე გვექნება. აქ არის მთლიან ფასადზე აწყობილი უჯრა. სხვადასხვა სიმაღლე აქვს, რა თქმა უნდა, აქ არ არის წარმოდგენილი ყველაფერი. მინის ფასადით და გვაქვს შესაძლებლობა, რომ შიდა უჯრები დავამატოთ და ჩვენი ესთეტიური გარე ფასადი შევინარჩუნოთ სადა. აქაც გვაქვს იგივე პატარა კუნძული. აქ ძალიან კარგად ჩანს უჯრის შიგ თავსი. აქაც იგივენაირად გავხსენით, კიდე გავხსენით, მესამე უჯრის დამატებაც შეიძლება და კომფორტულად ვმუშაობთ.